ყოფილი პრემიერი გიორგი გახარია პარტიისა და ყოფილი გუნდის მუშაობას აფასებს და აცხადებს, რომ რუსეთი საქართველოში ვეღარასოდეს გაიმარჯვებს. ექსპრემიერი წერს, რომ თანამდებობიდან გადადგომის და პარტიის შექმნის გადაწყვეტილება სწორედ საქართველოსთვის მიიღო, ხოლო ქართულმა ოცნებამ საკუთარ კეთილდღეობაზე ორიენტირებული არჩევანი გააკეთა. გიორგი გახარია მმართულ პარტიას ღიად ანტიდასალურ ძალას უწოდებს და ამბობს, რომ ერთიანი დემოკრატიული ევროპული საქართველოსთვის ბრძოლას განაგრძობს. დღეს ორი წელი გავიდა პარტია საქართველოსთვის დაფუძნებიდან. დღეს უკვე კარგად ჩანს, რომ ყველაფერი რის გამოც გადავდექი და პარტია დავაფუძნეთ სამწუხაროდ გამართლდა. მე მაშინ გავაკეთე ჩემი არჩევანი საქართველოსთვის. ივანიშვილმა და უცნების მაშინდელმა ბოსებმა თავისი ძალაუფლებისთვის და პირადი კეთილდღეობისთვის. დღეს, როდესაც უკრაინაში ბრძოლის ველზე რუსეთი მარცხდება, ჩვენთან იგებს ჰიბრიდულ ომს და ტერიტორიებთან ერთად ოკუპირებული აქვს საქართველოს მთავრობა. დღეს უკვე ოცნება ღიად ანტიდასავლური, ანტიდემოკრატიული ძალაა, რომელიც აუფასურებს ისეთ ღირებულებებს, როგორიცაა თავის უფლება და დამოუკიდებლობა და ქვეყნისთვის ყველაზე წმინდა ტერიტორიული მთლიანობის საკითხითაც კი ცდილობს მანიპულირებას. რა თქმა უნდა, ეს დროებითია. რუსეთი საქართველოში ვეღარასოდეს გაიმარჯვებს. ორი წლის წინ ჩვენ ვთქვით, რომ ვერთიანდებით საქართველოსთვის არავის წინააღმდეგ. დღეს ვამბობთ, რომ ვერთიანდებით საქართველოსთვის და ყველას წინააღმდეგ, ვინც ჩვენი ქვეყნის ევროპულ თავისუფალ ერთიან მომავალს უქმნის საფრთხეს. ერთიანი დემოკრატიული ევროპული ქართული სახელმწიფოსთვის დაწყებული ბრძოლა გრძელდება და ამ ბრძოლაში ჩვენ გავიმარჯვებთ.